საარჩევნო ადმინისტრაციამ წარმატებით დაასრულა თავისი ახალი პროექტი მედია სკოლა, სადაც ამ სკოლის ფარგლებში ახალგაზრდებს ინფორმაციას უზიარებდნენ როგორც საარჩევნო ადმინისტრაციის ხელმძღვანელი პირები, ისე წამყვანი ექსპერტები დარგის საარჩევნო გაშუქების თემატიკის ირგვლივ საერთაშორისო სტანდარტების თაობაზე. ამ პროცესში მსმენელებმა მიიღეს ინფორმაცია არა მხოლოდ საქართველოში არსებულ რეგულაციებზე თუ წარმატებულ თუ წარუმატებელ გამოცდილებაზე, არამედ ასევე მათ გაუზიარეთ საერთაშორისო გამოცდილება იმ უმნიშვნელოვანეს სფეროში, რასაც არჩევნები და მედია ჰქვია. საარჩევნო ადმინისტრაციამ მნიშვნელოვანი პროექტი განახორციელა. პროექტი საარჩევნო მედია სკოლა, რომელმაც მისცა შესაძლებლობა სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებლების ჟურნალისტიკის ფაკულტეტის სტუდენტებს მოესმინათ ცენტრალური საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელი პირებისგან და დარგის ექსპერტებისგან ინფორმაცია არჩევნების შესახებ, თუ როგორ ხდება არჩევნების ორგანიზება, როგორი არჩევნების გაშუქების სტანდარტები, თუ როგორი საარჩევნო საკანონმდებლო ჩარჩო არსებობს ამ მიმართულებით. ჩვენ მათ გავუზიარეთ ინფორმაცია საერთაშორისო პრაქტიკის შესახებ. ვიმედოვნებთ, რომ სტუდენტები აღნიშნულ ინფორმაციას მომავალ საქმიანობაში გამოიყენებენ წარმატებით. მონაწილეობა მივიღე საარჩევნო მედია სკოლაში და ამ პროექტში მონაწილეობის გადაწყვეტილება ძალიან მარტივად მივიღე და ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი სწორი გადაწყვეტილება იყო, რადგან სამომავლოდ ძალიან დამეხმარება ჩემს პროფესიაში და ბედნიერი ვარ, რომ ამ პროექტის ნაწილი ვიყავ.